სულ დაახლოებით 9 საათის წინ დასრულდა პრესკონფერენცია საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ოფისში, სადაც ორგანიზაციამ წარმოადგინა სამართლებრივი შეფასება იმ ასპექტების, რომლებიც არსებობს მზია ამაღლობელის, ბათუმელებისა და ნეტგაზეთის ამ ორი გამოცემის დამფუძნებლის საქმეში. ქრონოლოგიურად მიჰყვა საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის გენერალური დირექტორი ნონა ქურდოვანიძე ამ საკითხს და მან დაიწყო თავდაპირველად ადმინისტრაციული წესით დაკავებით მზია ამაღლობელის, როგორც იცით, მზია ამაღლობელი 11 იანვარს ორჯერ დააკავეს, ერთხელ ადმინისტრაციული წესით, ხოლო მეორეჯერ სისხლის სამართლის წესით და აღნიშნა, რომ ეს დაკავება იყო სრულიად უკანონო და უსაფუძვლო. ასევე მნიშვნელოვანი ასპექტია ისიც, რომ სპეციალურმა საგამოძიებო სამსახურმა არ დაიწყო გამოძიება მზია ამაღლობელის მიმართ არასათანადო მოპყრობასთან დაკავშირებით, რის გამოც დღეს ჟურნალისტები, რომლებიც სოლიდარობას უცხადებენ მზია ამაღლობელს და ითხოვენ მის გათავისუფლებას, მივლენ ამ უწყებასთან სპეციალურ საგამოძიებო სამსახურთან და იქ გააჟღერებენ საკუთარ საპროტესტო მოთხოვნებს. რაც შეეხება საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის შეფასების სხვა ასპექტებს, მათ შეფასებაში ასევე საუბარია მზია ამაღლობელის მიმართ არასათანადო მოპყრობაზე. ისინი საუბრობენ იმაზე, რომ ირაკლი დგებუაძემ ბათუმის პოლიციის უფროსმა რამდენჯერმე ფიზიკური შეურაცხყოფაც კი მიაყენა მზია ამაღლობელს და 3 საათის განმავლობაში, როდესაც ჟურნალისტთან არ უშვებდნენ მის ადვოკატებს, იგი შეურაცხყოფის მსხვერპლი იყო ირაკლი დგებუაძის მხრიდან და სწორედ ამ საკითხთან დაკავშირებით, როგორც საიაში ამბობენ, მხოლოდ დღეს დაადასტურა სპეციალურმა საგამოძიებო სამსახურმა, რომ გამოძიება არის დაწყებული. მანამდე კი 15 იანვრიდან მათ ჰქონდათ დაწყებული მოკვლევის პროცესი, რაც არ არის საპროცესო ნაწილი გამოძიების. ასევე საიაში ხაზი გაუსვეს ბუნებრივია იმას, რომ ის სისხლის სამართლის ბრალდება, რომელიც არსებობს მზია ამაღლობელის წინააღმდეგ, არის უკანონო, რადგან და ის მუხლი, რომლითაც მიმდინარეობს გამოძიება მზია ამაღლობელის წინააღმდეგ 353 პრიმა მუხლის პირველი ნაწილით მიმდინარეობს გამოძიება, არის სრულიად შეუსაბამო ამ საქმესთან. ეს ითვალისწინებს პოლიციელზე თავდასხმას ეს მუხლი და როგორც ორგანიზაციაში ამბობენ და როგორც აფასებენ ამ ყველაფერს, ეს შეუძლებელია ის, რაც მოხდა 11 იანვარს მზია ამაღლობელსა და ირაკლი დგებუაძეს შორის იყოს კვალიფიცირებული როგორც თავდასხმა, რადგან ეს არანაირად არ აკმაყოფილებს იმ ნორმებს, რაც განსაზღვრავს იმას, თუ რა შეიძლება ჩაითვალოს პოლიციელზე თავდასხმად. და ასევე ერთ-ერთი საკვანძო საკითხი იყო პატიმრობის გამოყენება უკანონოდ. ესე შეაფასა საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ მზია ამაღლობელის მიმართ აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობის შეფარდებას. ისინი ორგანიზაციაში აღნიშნავენ, რომ ეს არის სრულიად შეუსაბამო და სრულიად უკანონო, რადგან არ არსებობს არანაირი საფუძველი იმისა, რომ სასამართლოს აღკვეთი ღონისძიების სახით პროკურატურის შუამდგომლობა პატიმრობის შეფარდება, როგორც აღკვეთი ღონისძიების მზია ამაღლობელისთვის დაეკმაყოფილებინა და ეს არის უკანონო ორგანიზაციის შეფასებით. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც ორგანიზაციამ სხვა ასპექტებთან ერთად განიხილა, არის ის, რომ სააპელაციო სასამართლომ დაარღვია ვადები, რომელიც არის კანონით განსაზღვრული სარჩელის მიღებასთან დაკავშირებით. სააპელაციო სასამართლოსთვის, ბათუმის საქალაქო სასამართლოს უნდა მიეწოდებინა ეს სარჩელი 72 საათის განმავლობაში, თუმცა 15 იანვრის შემდეგ უკაცრავად მხოლოდ დღეს მიიღო სასამართლომ ეს სარჩელი და შესაბამისად აქაც არის ვადები დარღვეული კანონით ძალიან მკაფიოდ განსაზღვრული ვადები და ასევე პრესკონფერენციაზე, რომელიც საიას ოფისში ჩატარდა, დააყენეს მოსამართლის კვალიფიკაციის საკითხიც, იმ მოსამართლის, რომელმაც აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეუფარდა მზია ამაღლობელს. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ის განცხადებები, რომელიც დღეს საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ოფისში გააკეთეს ნონა ქურდოვანიძემ, საიას ხელმძღვანელმა, ასევე ეთერ თურაძემ, რომელიც არის ბათუმელების გამოცემა ბათუმელების მთავარი რედაქტორი და და イ ურისტის, მზია ამაღლობელის イ ურისტის განცხადებები. イ ურისტის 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 イ ურისტ
ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსი ადგენს იმ საფუძვლების ჩამონათვალს, როდესაც პოლიცია უფლებამოსილია პირი დააკავოს. საპროტესტო სტიკერის გაკვრა, რომლის მოცილება არ არის დაკავშირებული განსაკუთრებულ ძალისხმევასთან ან რესურსებთან, არ წარმოადგენს სამართალდარღვევას და ასეთ დროს საერთოდ დაუშვებელია პირის ადმინისტრაციული წესით დაკავება. მიუხედავად ამისა, პოლიცია მიყვება უკანონო პრაქტიკას და მზია ამაღლობელის დაკავების ოქმი გააფორმეს სხვა მუხლით 173 მუხლით, რომელიც სახეზე სინამდვილეში არ იყო. აქვე გასათვალისწინებელია ის გარემოებები, რომ ადმინისტრაციული დაკავების ოქმი ჩვენი მხრიდან გასაჩივრდება, გასაჩივრების ვადა იწურება ხვალ და იმ დროისათვის, როდესაც სისხლის სამართლის მოსამართლემ ადმინისტრაციული დაკავება და ასევე სამართალდარღვევის შესაძლო ჩადენის ფაქტი გამოიყენა საქმეში, ეს არღვევდა უდანაშაულობის პრეზუმპციას, რადგან ამ დროისთვის არ იყო დადგენილი არც სამართალდარღვევის ჩადენის კანონიერება და არც დაკავების კანონიერება. კიდევ ერთხელ ჩვენ დაკავების კანონიერებაზეც ვდაობთ, იმიტომ რომ დაკავება თვითნებური ხასიათის იყო და ამასთან დაკავშირებით საჩივარი ხვალ შევა შესაბამის უწყებაში. ჩვენი მხრიდან საჩივარი შევიდა 15 იანვარს 17 საათსა და 45 წუთზე და აქედან უკვე დაიწყო ათვლა იმ ვადის, როდესაც სააპელაციო სასამართლოს უნდა გადაეწყვიტა ქალბატონი მზიას აღკვეთი ღონისძიების საკითხი. შესაბამისად 72 საათი გავიდა 18 იანვარს 17 საათსა და 45 წუთზე. ამ დროიდან 18 იანვრის 17 საათი და 45 წუთიდან შეგვიძლია მივიჩნიოთ სრულიად უკანონო პატიმრობაში მყოფ პირად ქალბატონი მზია, იქიდან გამომდინარე, რომ დარღვეულია ყველანაირი ვადა. დღეს დაგვიდასტურა ქუთაისის სააპელაციო სასამართლო, რომ დილით 12 როაკ და 5 წუთი კანცელარია მაშინ მიიღო საქმის მასალები, რომელსაც კანონმდებლობა ავალდებულებს, რომ დაუყოვნებლივ უნდა შეაგროვოს სასამართლომ, სადაც საჩივარი შედის და გადააგზავნოს სააპელაციაში. არის 69 გვერდის საქმის მასალა, ერთი შუამდგომლობაა, დაცვის ხარის პოზიცია და სასამართლო განჩინება. დაახლოებით 90 გვერდზე, 90 გვერდზეა საუბარი და ერთი სხდომის ოქმზე. ეს დაუყოვნებლივ ამ საქმის გადაგზავნა გაგრძელდა 5 დღე. შესაბამისად 72 საათიანი ვადა დარღვეულია და პატიმრობაც უკანონოა. დასაბუთება და საჭიროება იმის, რომ მზია ამაღლობელისთვის შეეფარდებინათ აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობა არ არსებობდა, არა მხოლოდ თქვათ ადამიანურად და ჰუმანური მოსაზრებებით, არამედ არც სამართლებრივად, მაგრამ სისტემა, რომელიც არის რეპრესიული, რომელიც ებრძვის ყველაფერ ნათელს, ის არ ითვალისწინებს არც ჰუმანიზმს და რასაკვირველია არც სამართალს. სადაც არ არის სამართლიანობა, იქ არ არის არც მშვიდობა და არც კეთილდღეობა. შესაბამისად ჩვენ ყველა ამ ქვეყნის მოქალაქეები, პირველ რიგში რა თქმა უნდა ჟურნალისტები, ვიქნებით ამ სისტემის სამიზნეებით დარწმუნებული ვარ, ეს არის ალბათ მხოლოდ დასაწყისი იმ დიდი ბრძოლის, რასაც ქვია რუსული მმართველობის სტილი, რასაც ქვია რუსული დევნა ჟურნალისტებისადმი. ვიცით ჩვენ გვინახავს თუ არა ჩვენს თვალწინ ხდებოდა ეს დევნა, ვადევნებდით თვალს რუსეთში როგორ მედიოდა მედიების განადგურება. ჩვენ ვართ ამ საფრთხის წინაშე, როგორც ჩანს, ამ რისკების წინაშე, ამიტომ გვმართებს უფრო მეტად მობილიზება და უფრო მეტი ხმაური თუ უფრო მეტი აქტივიზმი. დიახ, როგორც დღევანდელ პრესკონფერენციაზე საიას თავმჯდომარემ ნონა ქურლოვანიძემ განაცხადა, იგი დღეს ესტუმრა მზია ამაღლობელს, მან თქვა, რომ მზია ამაღლობელი შიმშილობს, იგი იღებს მხოლოდ წყალს და არ იღებს საკვებს მას შემდეგ, რაც ის არის პატიმრობაში და რომ ეს არის მისი პროტესტის გამოხატვის ფორმა. ჟურნალისტები, რომლებიც მხარს უჭერენ მზია ამაღლობელს და მის გათავისუფლებას მოითხოვენ, სულ ცოტა ხანში დაახლოებით 1 საათში შეიკრიბებიან სპეციალურ საგამოძიებო სამსახურის შენობასთან და იქ გამოხატავენ საკუთარ პროტესტს. როგორც უკვე გითხარით, ერთ-ერთი ასპექტი ამ საქმეში არის ისიც, რომ სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს არ დაუწყია დროულად გამოძიება მზია ამაღლობელისადმი სავარაუდო არასათანადო მოპყრობის საქმეზე და გეტყვით ასევე იმას, რომ დღეს დილით კიდევ ერთი მხარდამჭერი აქცია გაიმართა მზია ამაღლობელის მხარდასაჭერად. ეს მოხდა საქართველოს მთავრობის კანცელარიასთან, მაშინ როდესაც შენობაში მიმდინარეობდა საქართველოს მთავრობის სხდომა. ამის პარალელურად კანცელარიის შენობასთან ჟურნალისტები, მედიის წარმომადგენლები ითხოვდნენ მზია ამაღლობელის გათავისუფლებას. ისინი თვლიან, რომ
ზია ამაღლობელის დაკავება მათი შეფასებით სრულიად უსაფუძვლო ბრალდებით და სრულიად არასამართლიანად არის ბრძოლა თავისუფალი მედიის წინააღმდეგ და ასევე მათი თქმით ისინი ამ ბრძოლაში დანებებას არ აპირებენ და გააგრძელებენ ბრძოლას, ვიდრე ზია ამაღლობელი და ქართული მედია თავისუფალი არ იქნება.